Europeli demokratების მიერ წარდგენილმა და ეროვნულ დემოკრატიული პარტიის მიერ მხარდამჭერდილმა საპრეზიდენტო კანდიდატმა ზურაბ ხარატიშვილმა საარჩევნო კამპანია სამეგრელოდან დაიწყო. ამ არჩეულთა პირველი შეხვედრა ცესკოს ყოფილმა თავმჯდომარემ დღეს ზუგდიდში გამართა, სადაც საარჩევნო პროგრამა წარადგინა. ხარატიშვილის განცხადებით მას სურს, რომ ქვეყანაში შეუსრულებელი დაპირებების ეპოქა დასრულდეს. პრეზიდენტობის კანდიდატმა შეხვედრაზე სოფლის მეურნეობის და ეკონომიკის განვითარების გზებზეც ისაუბრა. Motivația e rom, rom, ჩვენი აზრით სამეგრელოს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი იმისათვის, რომ გახდეს საქართველოში განვითარების ცენტრი. Სამეგრელო არის ხერხემალი, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია საქართველოს გაერთიანება დავიწყოთ. Zarea mișelonia istorică, când aș fi ori politicul de la șoare, când ar fi obcedile, da, ali constituit, ești cu Europa, ești cu postii, pagodar, arbitrii postii, a când au primare, a doua zonă, a fost și argana, când a fi roba imano, man, muacher, care a gocesc, cu stau și domarim, argia ce ne vicea, dar e bolet, tormet, sa da muacher, ca istorom, mohta hristom, scada bareba, sa da tauri principii, da, am na bijit, muacher, da istorom, sa ca tu logam, uita, mi spirale, sa ca hristom, da, da, dobru, uita, coltis. Შეურლია იყოს ნეიტრალური მიუხედავად იმისა რომ ჩვენი პოლიტიკური სუბიექტებიდან არის ხარდაჭერილი. Ეს არის ზეპარტიული ფიგურა, ზეპარტიული პოლიტიკოსი და ჩვენი მიზანი არის ეს არის მხოლოდ საპრეზიდენტო არჩევნებზე ორიენტირებული გათვლები ჩვენი მხრიდან ეს არის ახალი პოლიტიკური ცენტრის ჩამოყალიბება